ახლა ცოტა უფრო ახლოს გავიცნოთ თითოეული მათგანი. დავიწყოთ ისევ დასავლეთ საქართველოს ვაკაბლობით. დასავლეთ საქართველოს ვაკედაბლობის ჰიგროფილური ბალახოვანი მცენარეები და ტყეები გვხვდება 0-დან ზღვის დონიდან 250 მეტრ სიმაღლემდე. აზონის მცენარეულობა მოიცავს შავი ზღვის პირა ვიდროსოლის თანასაზოგადოებებს, ის თანასაზოგადოება, რომელიც ქვიშნარში იზრდება, ქვიშებში, ზღვისპირა ქვიშებში. შემდეგია ჭაობის ბალახოვანი მცენარეულობა დაჭაობებული ტყეებით. ამ ტყეებში ხვდებით აგრეთვე ლიანებს და მარადმწვანე ქვეტყითაა წარმოდგენილი ეს ტყეები. აქ ხეებიდან დომინანტია ჭაობიან ტყეებში მურყანი, ალნოს ბარბატა, ასევე ლაფანი, პტეროკარია ფრაქსინიფოლია, თეთრი ხვალო, პოპულუს ალბა, იერული მუხა, ქვერკუს იმერეტინა, რცხილა, კარდინოს კავკაზიკა. აი ეს გახლავთ ზღვისპირა ქვიშნარების სურათი. აქ ხედავთ თქვენ აი ზღვას, უშუალოდ ზღვის სანაპიროზე, უშუალო სიახლოვეს ზღვისა. ქვიშებში იზრდება ესეთი ლამაზი მცენარე, რომელსაც ჰქვია პანკრაციუმი, პანკრაციუმ მარიტიმუმი. ეს გახლავთ ოჯახი ამარილიდაციების წარმომადგენელი, ძალიან ლამაზი მცენარეა. საქართველოს წითელ წიგნშია შეტანილი. საერთოდ იზრდება ზღვის პირა და ხმელთაშუა ზღვის ქვეყნებში, უშუალოდ ქვიშებში. ასევე ქვიშნარში იზრდება ფიჭვი. ქობულეთის ფიჭვნარი ალბათ ბევრს უნახავს. ეს ხლავთ ბიჭვინთის ფიჭვი, ბიჭვინთის ფიჭვნარი, რომელიც ბიჭვინთაშია გადაღებული. უშუალოდ ზღვის მიმდებარე ქვიშებში იზრდება ქვიშნარში. ესე იგი გახლავთ ქვიშნარის მცენარეულობა, ზღვისპირის ქვიშნარის მცენარეულობა. ეს კი არის ზღვისპირა ჭაობები. ეს არის ესპანიური, ქობულეთის მახლობლად, ფაქტიურად ქობულეთის აღმოსავლეთ, იქვე ახლოს, ძალიან ახლოს ქობულეთთან. აქ ხედავთ, ეს ხლავთ დუმფარა, თეთრი დუმფარა, ნიმფეა ალბა, ასევე აქ იზრდება ამ ჭაობში ნუფარ ლუტეუმი, ყვითელი დუმფარა, და აქვე ხვდება ამ ჭაობში იზრდება ასევე წერიჭამია მცენარე დროზერა. ეს გახლავთ დროზერა, პატარა ზომის, მცირე ზომის მცენარეა, რომელიც იჭერს მწერს, აი მწერი აქვს, თუ ხედავთ, როგორც კი დაჭდება, აი ეს ჯირკვლები აქვს და ეს იწყებს მოძრაობას, მოიქცევს ამ წერშუაში და აყვევებს ამ წერს, მერე ხდება მისი მონელება. ეს გახლავთ ჭაობიანი ტყეები. აი ჭაობიანი ტყეების დომინანტი მცენარე არის მურყანი, ალნოს ბარბატა. მურყანთან ერთად ასეთ ტყეებში იზრდება მარადმწვანე ქვეტყე აქვს, ამ მარადმწვანე ქვეტყეში შეიძლება იყოს ბზაც და სხვა მარადმწვანე მცენარეები იზრდება, ასევე ლიანებიც არის. ეხლა ეს კი გახლავთ კოლხური რელიქტური ტყე. ეს იზრდება, ეს ტყე გვხვდება ზღვის დონიდან 150-დან 500 მეტრამდე. ანუ ასრულებს იმ ჰიგროფილურ მცენარეობას, ანუ ზღვისპირა ქვიშნარებს, ჭაობებს და ჭაობიან ტყეებს შემდეგ, რომელიც ისინი ხვდებოდა, ესე იგი 0-დან 250 მეტრამდე, ხოლო აი შემდეგ სიმაღლეში ენაცვლება ეს კოლხური რელიქტური ტყე. კოლხური ტყე ეს ისეთი ტყეა, რომელიც ესე იგი ძირითადად შექმნილია მაღალი ხეებით, როგორიცაა ვთქვათ რცხილა, კარპინოს კავკაზიკა, ჰართვისის მუხა, წიფელი, წალი. ესე იგი ხეები, პირველი იარუსი არის ეს ხეები, ხოლო ქვეტყეში
არის აუცილებლად მარადმწვანე მცენარეები. აი ესე თქვია კოლხური ტყე. აი ეს გახლავთ გზა, რომელიც აი ამ კოლხური ტყის ქვეშ იზრდება. აი კოლხური ტყეები, როგორც გვეკითხარით, იგი ამ ტყეს ქმნის ხილა, კარპინუს კავკაზიკა, ქვერქუს ჰართვისიანა, ჰართვისის მუხა, დაბლი, კაშტანატივა, წიფელი, ფალორიენტალისი და მარადმწვანე ქვეტყეში აქ წარმოდგენილია შქერი როდოდენდრონ პონტიკუმი, ბაძგი, ილექსაკვიფოლიუმი, ყავი, პრუნუს ლავროცერასუსი, ძველი სახელია ლავროცერასუს ოფიციალისი, ბზა, ბუქსუს ემპერვირენსი, თაგვისარ რუსკუს აკულეატუსი, ერხლი, რუსკუს კოლხიკუსი და კოლხური ტყისთვის ასევე დამხასიათებელია ლიანები. კოლხური სურო, ჰედერა კოლხიკა, ჩვეულებრივი სურო, ჰედერა ჰელიქსი, ეკალღიჭი, სმილაქს ექსცელსა და ღვეტკეცი, პერიპლოკა გრიკა. ეს გახლავთ კოლხური ტყის სურათი, ესაა ჩაქვის წყლის ხეობაში გადაღებული. ეს იური კოლხური ტყეა, სადაც იგი ქვეტყეში არის მარადმწვანე მცენარეები, ერთ-ერთი მათგანია ბზა. ეს გახლავთ ესეთი ასაკიანი ბზები, კოლხური ბზა.